ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ბარაკ ობამამ საქართველოს ყოფილ პრემიერ-მინისტრ ივანიშვილს წერილი გამოუგზავნა, სადაც მადლობას უხდის ავღანეთში გაწეული დახმარების გამო. ობამა იმედს გამოთქვამს, რომ ახალ პრემიერთან ირაკლი ღარიბაშვილთანაც გაგრძელდება თანამშრომლობა. Ძირფასო ბატონო, ბიძინა, ჩემთვის სასიხარულე იყო თქვენს ხელისუფლებასთან თანამშრომლობა თქვენი პრემიერ-მინისტრობის პერიოდში. ტოვებთ რა ამ თანამდებობას მსურს გამოხატო ჩემი პატივისცემა იმ როლისადმი, რომელიც თქვენ შეასრულეთ საქართველოს დემოკრატიის მდგრად განვითარებასა და ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ურთიერთობების გაღრმავებაში. თქვენმა მიღწევებმა პრემიერ-მინისტრის რანგში, ასევე წარმატებულმა არჩევნებმა და ხელისუფლების მშვიდობიანი გზით გადაცემამ გააძლიერა საქართველო. Მსურს მადლობა მოგახსენოთ ავღანეთში ჩვენი ერთობლივი ძალისხმევისათვის საქართველოს მიერ გაწეული დახმარების გამო. ჩვენ ვაფასებთ საქართველოს რეგულარული ძალების მნიშვნელოვან წვლილსა და გაღებულ მსხვერპლს. იმედის თვალით შევყურებ პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილთან თანამშრომლობას. ჩვენ კვლავაც დაუჭერთ მხარს საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს და თქვენი ქვეყნის სუვერენიტეტსა და ტერიტორიულ მთლიანობას. ისურვოთ ბედნიერებას და წარმატებებს თქვენს ყველა წამოწყებაში, აღნიშნულია ბარაკ ობამას წერილში.